Შეერთებული შტატების კონგრესმენთა 6 კაციანი დელეგაცია თბილისში ოფიციალურ შეხვედრებს მართავს. პენსილვანიის შტატის რესპუბლიკელი სენატორის ბილ შუსტერის ხელმძღვანელობით უკვე გაიმართა კონსულტაციები ოპოზიციის წარმომადგენლებთან. ქვეყანაში შექმნილი ვითარება და წინასაარჩევნო გარემო იყო კონგრესმენების ინტერესის მთავარი საგანი. ამერიკელი კანონმდებლები საქართველოს პრეზიდენტს და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც შეხვდებიან. დელეგაცია ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ამერიკელი და ქართველი ჯარისკაცების ერთობლივ წვრთნასაც დაესწრება, რომელსაც სამხედროები ავღანეთის სამშვიდობო მისიისთვის მოსამზადებლად გადიან. America's შეერთებული შტატები ჩვენთვის სტრატეგიული პარტნიორია და მისი დამსახურება ძალიან ბევრი რეფორმა, მათ შორის სამხედრო რეფორმა და კონგრესმენი შუსტერი ყოველთვის იყო და რჩება იმ ადამიანად, იმ კონგრესმენად, რომელიც აქტიურად უჭერდა მხარს საქართველოს სამხედრო რეფორმას, საქართველოს დემოკრატიულ რეფორმებს და მნიშვნელოვანი იყო, რომ სწორედ არჩევნების წინ ამ პერიოდში ეს დელეგაცია მისი ხელმძღვანელობით ჩამოვიდა საქართველოში. Realurat im regimze, romali chetna Saakashvilima da martvelma gundma im problemebze, romelsats khmnis am tsinasaarchevno periodchi khelisupleba, kerzot ukhmnis koalitsia kartuloznebas, mis tsevr partieebs, ushualot mis liders, chven shevaphaset es garemo, ro aris absoluturat aratanastori, arakonkurentunariani, arademokratiuli, aratavisupali, da rom es khmedebebi realurat kveqanas ver miiqvars demokratiul archevnebamde.